საერთაშორისო ბაზარზე ხორბლის ფასმა 2018 წლის ივლისის შემდეგ მაქსიმალურ მაჩვენებელს მიაღწია. ბოლო თვენახევარში კი ფასი 1 ტონა ხორბალზე თითქმის 50 დოლარით გაიზარდა. საქართველოში ხორბლის იმპორტიორები ამბობენ, რომ ამ პერიოდში ფასები 200 დოლარიდან 250 დოლარამდე გაიზარდა. ხორბალზე ფასი ზრდის ფონზე გაძვირდა ფქვილიც, როგორც მეხორბლეთა ასოციაციის ხელმძღვანელი ამბობს. ფქვილზე ფასი 2 ლარით გაიზარდა, თუმცა არის მოლოდინი, რომ ნოემბერში საერთაშორისო ბაზრის ტრენდი ფქვილის ფასზე მეტად დაისახება. ხორბალზე არსებული ფასი და ფქვილის ღირებულება იყო ერთ-ერთი თემა, რაც რამდენიმე დღის წინ დაისვა ბიზნესსა და პრემიერის შეხვედრაზე. როგორც ირკვევა, თუ ფასი ზრდა კრიტიკულ ნიშნულს მიაღწევს, მთავრობა კვლავ სუბსიდირების მექანიზმის ამოქმედებას განიხილოს. პრემიერთან ჰქონდა შეხვედრა შაბათს ბიზნეს ასოციაციებთან ერთად. პრემიერთან მე ჰქონდა პირადად საუბარი ამასთან დაკავშირებით. და ანუ მთავრობა მზადა იმ შემთხვევაში, თუ ფასი მივიდა იმ კრიტიკულ ზღვრამდე, რომ შეიძლება ეს უკვე აისახოს უკვე შემდგომ პროდუქტში, როგორიც არის პიური, მთავრობა მიიღოს იმ გადაწყვეტილებას, რომელიც არის სუბსიდირება ხორბლის ფასებზე. ხორბალსა და შემდგომ უკვე ფქულზე ფასი ზრდა ერთადერთი გამოწვევა არ არის. რუსეთმა უკვე დაანონსა, რომ 2021 წლის 1 იანვრიდან ხორბლის ექსპორტზე კვოტების დაწესებას აპირებს. მიუხედავად ამ განაცხადისა, ქართველი მეხორბლების ნაწილი თვლის, რომ ხორბლის დეფიციტი ქვეყანაში არ შეიქმნება და საქართველოს შეუძლია სტრატეგიული პროდუქტის იმპორტი სხვა ბაზრებიდან განახორციელოს, თუმცა ამასაც გარკვეული ფასი ექნება. კიდე ერთი უარყოფითი ფაქტორი მოდის, ეს უკვე იქნება იანვრის თვეში, როდესაც რუსეთი ბათ 6 თვით კოტირებას შემოიღებს, ნუ იმისთვისაც უნდა მოემზადოთ. დეფიციტი არ შეიქმნება არცერთ შემთხვევაში, იმიტომ რომ თუნდაც რომ რუსეთმა აკრძალოს და უშვათ არა აქ ამის მიზეზი ოღონდ აკრძალოს და კოტირება გააკეთოს ხორბლის რაოდენობებზე, შესაძლებელი იქნება, რომ იგივე რაოდენობების შეწყვეტა მოხდეს სხვა ქვეყნებში საერთაშორისო ბაზარზე არსებული ჩვეულებრივი ფასით. ანუ რა შეეხება ჩვენთვის, რას გამოიწვევს ეს? გამოიწვევს უბრალოდ ტრანსპორტირების ფასთან შორის სხვაობით ცოტა მეტად ხორბლის ფასის გაზრდას. ფქვილზე ფასი ზრდის ფონზე შესაძლოა პურიც გაძვირდეს. ფქვილი პურიც მთავარი შემადგენელია, თუმცა ლარის გაუფასურების ფონზე გაძვირებული იმპორტირებული ინგრედიენტებიც მწარმოებლებს მძიმე ტვირთა დაწვება. რადგან ფქვილი ძირითადი ნედლეულია, რა თქმა უნდა, გავლენას ახდენს საბოლოო პროდუქტის ფასზე, ღირებულებაზე. უშუალო ფქვილთან მიმართებაში, თუ კი წლის დასაწყისში ფასი ქონდა დაახლოებით 58 ლარი, პირველ ხარისხზე ეხა გვაქვს უშუალოდ 52-53 ლარი. ამას ემატება კიდე კურსთა შორის სხვაობა, რაც ასევე ხარჯებთან არის დაკავშირებული და ამ ეტაპზე ფასებს რაც შეეხება, ალბათ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ არ შევეხოთ, მაგრამ ალბათ ეს იქნება გარდაუვალი. რიგი სეგმენტის პროდუქტების გაძვირება უკვე მოუხდა საკონდიტროების ნაწილს, როგორც მადარტის გენერალური დირექტორი ამბობს. ფქვილზე ფასი იმდენად მცირედი დაკორექტირდა, საფასო პოლიტიკაზე ამას ნაკლები გავლენა ჰქონდა, თუმცა თუ ზრდა 10%-ზე მეტი იქნება, ფასების მორიგი ზრდა გარდაუვალია. 3-4% ეს აღარ არის იმის სინოპირობა, რომ 3-4% ფქვილი გაიზარდოს და ასე ვთქვათ ჩვენ ფასი გავზარდოთ. ვფიქრობ, რომ დაახლოებით 10%-ზე მეტი უნდა ასე ვთქვათ მოხდეს ფქვილის ფასის გაზრდა ჩვენ ფასებზე, ვთქვათ აისახოს ეს. დიდად ვართ დამოკიდებული კურსთან მიმართებაში, იმიტომ რომ იმპორტირებული ნედლეული მოხმარებაში გვაქვს დაახლოებით 60%. თუ 1 ტონა ხორბალზე 250 დოლარი შენარჩუნდა, მეხორბლეთა ასოციაციის თქმით, ეს უკვე კრიტიკული ნიშნული იქნება, როცა მთავრობას პროცესებში ჩართვა მოუწევს. ამასთან იმპორტიორები ფქვილზე ფასების ზრდას ნოემბერში კიდეველიან. თუ ეს პროგნოზები გამართლდა, მეპურეებს სხვა გზა აღარ დარჩებათ და მთავარი სამომხმარებლო პროდუქტი, პური, დიდი ალბათობით გაძვირდება.